ზაფხულის ცხელ დღეებს რომ გავუძლოთ, მშოლოს და არაჟნის ჟელე უნდა მოვამზადოთ. 300 გრამ ადუღებულ წყალში ჩავყაროთ ერთი შეკვრა ჟოლოს არომატით ჟელე და დავუმატოთ ერთი სუფრის კოვზი შაქარი, კარგად მოვურიოთ. შემდეგ გავიღოთ ჟოლო, ცოცხალი ჟოლო, ნუ მე გაყინული ჟოლო მაქვს, მოვაყაროთ შაქარი, რომ უფრო ტკბილი გამოვიდეს და მოვათავსოთ თასში. დავასხათ ჩვენი მიღებული მასა და შევდგათ მაცივარში 3 საათით. ახლა მეორე ფენაზე გადავდივართ, 300 გრამი არაჟანი, გავთქვიფოთ კარგად, დავუმატოთ შესქელებული რძე, ვანილი და ბოლოს გამდნარი ჟელატინი. გამოვიდა უკვე ჩვენი ჟელე. ნახეთ როგორი სტრუქტურა მიიღო. სასწაულია. და ამ მასას დავუმატოთ არაჟნის ფენა. ძალიან გემრიელია, მართლა უგემრიელესია. დავაყოვნოთ ეს ყოველივე. ნუ მე მთელი ღამით დავტოვე. და დილას აი ესეთი გამოვიდა. ორცელი, იმიტომ რომ ჩემს სანამშრომელს დაბადების დღე ქონდა და გავახარე.